ბატონო საგრებულოს თავმჯდომარე, ბატონო ლაჩო, ქალბატონებო და ბატონო. ძვირფასო ქალბატონო, გაცხადეთ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პრევანდელი გამოფენის ორგანიზატორებს, ქალთა საინფორმაციო ცენტრს, საქართველოს ეროვნულ არქივს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს, არაჩვეულებრივი და დროური ინიციატივის მხარდაჭერისთვის. Ჩემთვის დიდი პატივია, როგორც ფენის სტუმარი, ჩემთვის დიდი პატივია, მოგმართო ფავლი, მართო აღარაჩვეულებრივ საზოგადოებას, ჩემი მოგზაურობის სიტყვით. გამოფენის თემატიკა, დაფუძნებელი კრების წევრი ქალები, 1918-21 წლები. Ძალზედ საინტერესო და სიმბოლურია პრევანდელი საქართველოსთვის, რომელიც თავად აცხადებს, რომ ყარათ მიდის ევროპულ გზაზე, რომ აშენებს ევროპულ სახელმწიფოს, რომელიც ხალის აქტიურ მონაწილეობის გარეშე შეუძლებელია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ და დარწმუნებულია, პრევანდელი გამოფენა თავის წვლილს შეიტანს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაში ამ საკითხის აქტუალურად წარმოჩენის კუთხით, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია დღეს ჩვენი საზოგადოებისთვის. საქართველოს დემოკრატიული განვითარების ამ ეტაპზე განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ქალთა პოლიტიკაში ჩართულობის საკითხს, როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლების დონეზე, როგორცაც მე წარმოვადგენ სამწუხაროდ მეორე არის, მაგრამ მეგობრები ყველაფერი ჯერ არის. შეუძლებელია დემოკრატიული, ისევე როგორც პოლიტიკური სისტემის ჯანსაღი და ეფექტიანი ფუნქციონირება გადაწყვეტილების მიღების დონეზე ქალთა შესაძლებლობის ჩართულობის გარეშე. საქართველოში მეტი ძალის ხდება გმართობს ამ მიმართულებით. ქალთა პოლიტიკაში ჩართულობის დაზრდა არ უნდა იყოს უბრალოდ მიზანი. ეს არის ქალთა და მამაკაცთა შორის თანასწორობის პრინციპის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი და ზოგადად დემოკრატიული განვითარებული საზოგადოების ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი. დღევანდელი გამოფენა ნათელი დემონსტრირება იმის, რომ 1991 წელს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ საქართველო ამაყად აგრძელებს ლას ამ მიმართულებით და აწყებს ამ ადგამს ამ ნაბიჯებს სულთა ფორციიდან. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი ტრადიცია და ამ ტრადიციის ნათელი მაგალითია სწორედ 1919-21 წლებში დაფუძნებული კრების ხუთი არაჩვეულებრივი ქალბატონი. მათ როგორც პირველმა ქართველმა ქალებმა პარლამენტარებმა მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს საქართველოს პოლიტიკური კულტურის ჩამოყალიბებაში და აუცილებელია, რომ ფართო საზოგადოებას ჰქონდეს დეტალური ინფორმაცია მათ მოღვაწეობაზე. მე მჯერა, რომ თავმომდევრო მსოფლიოში ქალთა მონაწილეობის გაზრდა პოლიტიკაში ხელშეუწყობს გაეროს ერთ-ერთი მთავარი მიზნის ეფექტიან განხორციელებას, საერთაშორისო მშვიდობის და უსაფრთხოების შენარჩუნებას. ეს საკითხი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დღევანდელი საქართველოსთვის. საპოლიტიკო საქართველო აქტიურად მუშაობს ქალებზე, მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე გაეროს უშვილოების საბჭოს შესაბამისი რეზოლუციების შესასრულებლად, მათ შორის სამშვიდობო პროცესებში ქალთა როლის გაზრდის მიზნით. საქართველოს პარლამენტმა 2011 წელს დაამტკიცა სპეციალური ეროვნული სამომხმარო გეგმა, რომელსაც საქართველოს მთავრობა დღეს წარმოადგენს ახორციელებს. საგარეო საქმეთა სამინისტრო მიესალმება საქართველოში 2015 წლის ქალთა ძლად გამოცხადებას და მზად არის ითანამშრომლოს ყველასთან, მათ შორის არასამთავრობო სექტორთან და ყველა ჩვენ უცხოურ პარტნიორთან სხვადასხვა ღონისძიებების ორგანიზების მიზნით. ქალთა უფლებების დაცვისა და საჯარო სფეროში და პოლიტიკაში ქალის როლის გაძლიერების კუთხით ჩვენ მიმდინარე წლის ნოემბერში გეგმავთ მაღალი დონის კონფერენციის ჩატარებას ევროკავშირთან და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით, რომელიც მიეძღვნება ქალთა როლს და მოიცავს ძალიან საინტერესო არეალს, ეს არის ევროპული სამეზობლო. და მე მინდა მოვიწვიო ყველა დაინტერესებული არასამთავრობო ორგანიზაცია აქტიურად ითანამშრომლოს ჩვენთან. თქვენი მონაწილეობა იქნება წარმატების გარანტი ამ ინიციატივისა, რომელიც
საქართველოს მთავრობას ეკუთვნის და რომელიც უკვე მხარდაჭერილია როგორც ევროკავშირის, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიერ. ამავდროულად საქართველოს სამინისტრო ახორციელებს რიგ ღონისძიებებს, რაც ხელი შეუწყოს ქალთამებრ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ 1969 წლის კონვენციის შესრულებას ეროვნულ დონეზე. Minda moglet kitrat rana bijebi gadaidga am mimartulebit. Chven koordinatsia gauziet 2015 წლის 8 ივნისს ჟენევაში ქართველთა დისკრიმინაციის ამოფხვრის კომიტეტის წინაშე საქართველოს ანგარიშის განხილვასთან დაკავშირებულ ღონისძიებებს, რომელიც ძალიან დიდი წარმატებით ჩატარდა. ასევე მომზადდა კომიტეტის რეკომენდაციები, რომლებიც შემუშავდა ანგარიშის განხილვის შემდეგ, ისინი თარგმნა ქართულ ენაზე და გადაეგზავნა ყველა შესაბამის ოცნებას, რათა ის დროულად დაინერგოს პრაქტიკაში. 2015 წელს გაეროს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ამოფხვრის წინააღმდეგ კომიტეტის წევრის თანამდებობაზე საქართველომ წარადგინა ქალბატონ იონა დარეის კანდიდატურა, რომელმაც ძალიან დაძაბულ არჩევნებში გამარჯვება მოიპოვა და მომავალი სამი წლის განმავლობაში გაეროს კომიტეტში ქალთა პრობლემებს ჩვენი ქვეყნის პერსპექტივებიდან და რეგიონის პერსპექტივებიდან ჩამოაყალიბა. წარმოაჩენს, ეს პირველად მოხდა და ესეც ძალიან გვეხმარება. Kita berfokus pada yang terima dua kali, karena kita tidak bisa mencapai.